ბავშვებო, ვინ იხუჭება? გვანცა იხუჭება. გვანცა დაიხუჭე და 50-მდე დაითვალე ნელა. მე არავინ გამომყვეს. ლიზი, წამო კორპუსის სახურავზე ავიდეთ. არა, ხო გახსოვს კორპუსის თავმჯდომარე ომარიკოს დედაა და მან რო ავიდეთ სკანდალია ტყდება. როგორ ძლივს ამოვედი. უძაღლის ბუნაკი აქვს, გაჩომდი ძაღლო. ომარიკო რას გაიქცა ნეტა გარაჟების უკან? ნაგლი არავის არ ანახებს თავის დასამალ ადგილს. ეგრე შენც ხო არ გვანახებდი თურმე სარდაფში რო იმალებოდი და ერთხელ კარები რო ჩაგიკეტა 3 საათი სისრთში გაატარე. იქით დაიმალე. გავიხილე. აუ, სად წავიდ? სახლში შესვლებს არ ვართ. გადი იქით. აუ, ვეღარ ჩამოვა. მიშველეთ. აუ, ომარიკო უეჭველი აიღებს ერთ ქულას, იცე იმალება ხოლმე და ჩვენ აქ უეჭველი გვიპოვის. ვასო დაგინახე, გამოდი. ფუ შენი. ლიზი შენც მითხარ, გამოდი. ცოტნე დამრჩა საპოვნელი და ომარიკო. ცოტნე აღარ მოძებნო, აზრი არა აქვს. ხეზე ავიდა და დედამისმა შეათრია სახლში, პირდაპირ ტოტიდან. ეგენი ხო პირველ სართულზე ცხოვრობენ. აუ, გადი იქით, მიშველეთ..